როგორც ნიმიტი ჯარისკაცი მივესალმები მთლიანად საქართველოს თავდაცვის მინისტრს და ეშინოდეს, რომლებიც ქართული ჯარის ცხოვრების წესადგენენ. მე მინდა შევაკო მნიშვნელოვან ასპექტს, რომელიც ქართული ჯარის იდენტობისა და ბრძოლის უნარიანობისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. პირველ რიგში სულიერი და ფიზიკური განვითარებას. ჯერ კიდევ ქრისტეს შორომდე ღირსეული სადლები ცდილობდნენ ბრძოლებისთვის რწმენის მიწოდებას, რადგან რწმენა იყო ის მამოძრავებელი ძალა, რომელიც მებრძოლებს აიძულებდა თავგანწირული ბრძოლისაკენ და სიკვდილის შიშის დაძლევისაკენ. თუ გავხსენებთ ჩვენი ერის ბრძოლების ისტორიას, ნახავთ, რომ ჩვენი წინაპრები ქრისტეს სიყვარულით იბრძოდნენ უთანასწორო ბრძოლებში და რწმენით ცდილობდნენ თავს. რა თქმა უნდა, მათ რწმენასთან ახლდა ეროვნული იდეოლოგია, დიდი ფიზიკური შესაძლებლობები და ტაქტიკა. სამწუხაროდ, დღეს ქართულ ჯარში, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი დრო გვაქვს, არანაირი ყურადღება არ ექცევა სულიერ განვითარებას. და ჯარისკაცების უმრავლესობა ათეისტებისგან მხოლოდ პირდაპირ გადაწილებით განსხვავდებიან. რაც ნეგატიურად მოქმედებს ჯარის სულიერ მდგომარეობაზე, ურთიერთდამოკიდებულებაზე და ბრძოლის უნარიანობაზე, რაც ყველაზე მთავარია. ბაზარზე არსებულ ეკლესიები და სასულიერო პირები კი არსებულ პრობლემაზე გავლენას ვერ ახდენენ, რადგან არ არსებობს გამოყოფილი დრო რელიგიური განათლებისთვის. რაც შეეხება ფიზიკურ განვითარებას, აქაც დიდი პრობლემებია. იშვიათობაა სპორტული დარბაზები, არ სპორტული აქტივობები შეინიშნება. თუ არ ჩავთვლით ერთ საათიან ფიზკულტურის გაკვეთილებს, თითქმის არაფერი კეთდება ქართული ჯარის ფიზიკური გაძლიერებისთვის. ბატონო მინისტრო, ჩვენ ვერ დავაყენებთ ომში იარაღის სისტემებს. აქ დაწყილი ნებისმიერი ომი გადაიზრდება პარტიზანულ ბრძოლებში. ჩვენ მოგვიწევს კლიმატის და რელიეფის რთულ პირობებში ბრძოლები, რაც დიდ ფიზიკურ შესაძლებლობებთან არის დაკავშირებული. ჩვენი მებრძოლები უნდა დაეხმაროს რწმენას, ფიზიკურ შესაძლებლობებს, ეროვნულ იდეოლოგიას და პროფესიონალიზმს. გარდა ამისა, ჩვენ ჭირდება ჯარის პოპულარიზაცია. და თუ ჩვენ ჯარს არ მიცემთ სულიერი და ფიზიკური განვითარების საშუალებას, ჯარი ვერ იქნება ბრძოლის უნარიანი და ვერც სამოქალაქო ომებისთვის მაგალითის მიცემა. ზემოთ აღნიშნული პრობლემების გამო ბევრმა პატრიოტმა ვერ იპოვა თავისი თავი ჯარში და იმედგაცრუებული დატოვა შეიარაღებული ძალები. მე როგორც ქართველი ერის ჯარისკაცი იმედს ვიტოვე ჩვენი ჯარის სულიერი და ფიზიკური განვითარებისთვის იზრუნებს ზედა ეშინონები, რაც იქნება გარანტი ქართველობის იდენტობისა და ბრძოლის უნარიანობისა. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. დღეანად საქართველოს მიულოცავ და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს გიორგის ბრწყინვალე დღესასწაულს და როგორც წმინდა გიორგი მგარგმირა გველეშაპი, ისევ გავგმირავთ ჩვენ ქართველი პატრიოტები საქართველოს შიდა და გარეთ. დიდება საქართველოს.